ქრისტესადმი სიყვარული ეს არ არის ასეთი მოცემულობა. აი მოდი ახლა მე შევიყვარებ ქრისტეს. არაფერი არ გამოგივა. ესე მარტივი არ არის. ქრისტეს სიყვარული მისი ერთგულებით, მისი ცნებების ახსრულებით ისწავლება წლების განმავლობაში გაწერილი, მაგრამ ესეც კიდე არ არის საკმარისი. თავარი არისო შენ იგძნო, განიცადო რომ ღმერთს უყვარხარ. როგორც იოანე მოციქულის სიტყვებს ვიხსენებთ ხოლმე ხშირად, ჩვენ გვიყვარს იგი, რამაც უპირველად მან შეგვიყვარა. ხოლო უფლის ჩვენ და მის სიყვარული, აი ქრისტეს რომ მე უყვარვარ, ეს რა შემთხვევაში განიცდება? როდესაც მე უამრავ განსაცდელს გადავივლი და აღმოვაჩენ, რომ ამ განსაცდელებში ყველგან ჩემთან ქრისტე იყო და მას გამოვყავდი ღირსეულად და თუ წავიქცეოდი, ისევ ამაყენებდა მამობრივი მზრუნველობით და ისევ ღირსების გზაზე დამაყენებდა. ეს გამოცდილება თუ არა აქვს ადამიანს, როგორ მიხვდება, რომ ქრისტეს უყვარხარ? რანერად მიხვდები? ამიტომ ეს საკმაოდ რთული გასავლელი გზა გვაქვს და ეს საჭიროებს ღვაწლს და გარკვეულ ძალმოსილებას სარწმუნოებრივი თვალსაზრისით და შინაგან ძლიერებას, სულის დუღარებას ასე შემდეგ.